Gamarjoba. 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 Hi. Hi. Gamarjoba. What is your name? Özlem. Özlem. Where are you from, Özlem? I'm from Istanbul. Turkey'den. Wow. Tell us your story. Gamarjoba Sakarpelo. Me bar Özlem Kaya. Ormonstayer titlis var. Davibade Turkechi. Shavi zghis saporto khalak Ordushi. Dakura 5 titlis asakshi davitsqe. 1994 cels sachovreblat Stambulshi gadavedi. Georgia's culture. Საქართველოს კულტურა ჩემთვის ძალიან საინტერესო და პატივსაცემია. მე ყვარს ქართული მუსიკა. ჟროანტელი მივლის. სიყვარულს და ბედნიერებას მანიჭებს. ხანდახან ცრემლებს ვერ ვიკავებ. Violinostan khlebit bzriala Dervishis proektis idea 15 წლის წინ გაჩნდა. მაგრამ საბოლოოდ ეს პროექტი 2020 წელს განვახორციელე. Ასერომ დიდი ხნის პროექტია. მიხარია რომ საბოლოოდ გამომივიდა. Ნიჭიერში იმიტომ მოვედი რომ მინდა ვცადო. Და პროექტი აქ. თქვენს ქვეყანაში წარვადგინო. საქართველო, მე მოვჯივარ ნიჭიერში. It's interesting. Good luck. Good luck. Thank you. აი ნახე რაღაც მომზადებას აკეთებს. ჩაკრებს იხსნის ნახე. ნათულია. რაღაცა ქვედა ბოლო გვიშლის ხელს თუ პირი. არა. არა, ხა ეს ხა გავა. აუ რაღაცა. იტრიალებს ხა ესა. აუ ფანტასტიკ, მე ვიждდები. მე რო 20 წამი მატერიალო, ეგრევე ანიმაციაში უნდა დარეკო. ვაუ, აი გავა ეს არა. Thank you very much. Wow. Thank you, Özlem. Stefane, შენ ვერ ხო შეაფასო ცეკვა, იმიტომ რომ არ უყურებდი რა, გესმოდა როგორი ცეკვა. Stefane, უყურებდა ესე, ესე. ალბათ კარგად იცეკვა ხო მე ცოტა იმისა მაქვს რომ წუყურებ მაშინაც დავრმე ხო ხოლმე მე რო გავატრიალებ მაშინ ახტება მე თვითონ სამჯერო დამატრიალო პირდაპირ რეანიმობილში უნდა დარეკო ისე და მოამზადო აქ და რა შეეხება თვითონ მუსიკას მუსიკა იყო თვითონ მედიტაცია უფრო ვიდრე მუსიკა და ამიტომ ძალიან სასიამოვნო იყო ამ პერფორმანსის ასე ვთქვათ მოსმენა ჩემთვის ძალიან კაი იყო მე
ესაც გააჩენი. აი და ბოლო ეხმარება კონცენტრაციაში. კონცენტრაციის გარდა ბრუნვის კარგად გაკეთებას მიყავს, მიყვება. აჰა. და ქართულ ცეკვაში თავს სწორად იჭერ და თავის გარშემო ტრიალებს. აი ბალეტში ან ნებისმიერ სხვა და ის ტექნიკა სხვა. თავის გარშემო ტრიალებს. კი, თავს ტოვებ და ტანით ბრუნდები. მაგრამ როგორც არ უნდა გავარჩიოთ, ნამდვილად რთული იყო ამ კოლხის გაკეთება. ეს იყო თავიდან ბოლომდე მედიტაცია. თვალით რომ დაგეხუჭა თავის საქმეს გააკეთებ და მედიტაცია, ანუ ვიოლინოს და მუსიკის დახმარებით თვალს თუ გაახელდი და შეხედავდი ეს ტრიალი, სწორედ მედიტაცია ის რომ ერთეიგივე რაღაცას აკეთებ, განუწყვეტი, შემო უბრალოდ იჯდე და მედიტირებ. აი აქ ახლა ეს აი დასაწყისიც ესეთი იყო. ანუ მე მომწონს ეს რაღაცნაირი კავშირი და ჩემთვის იყო რაღაცნაირი მაგიური. ნამდვილად ძალიან დიდი შემოვნება მივიღე ამ ყველაფრის ყურებით და მეც ისე მოძრაობდი, იმიტომ რომ პერიოდულად გრძნობდი რომ თავბრუ მეხვეოდა, მაგრამ როდესაც მედიტირებ ამ დროს არაფერზე არ ფიქრობ და ეს ძალიან დიდი შემოვნებაა და ხმები გჭირდება, მიეცით ხმა. კონკრეტულად მე ძალიან მომეწონა, დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო პროცესები ვუყურეთ ჩვენ ახლა რა. მე რა თქმა უნდა ამას გაიმებს და დადგები და იწყებს მედიტირებას და შეხედო რა მიხას გაკეთებ. Me am did niche zveubnebi kis. You have one yes? One second. Sonia sa intereso iqo chemtsis. Me zveubnebi kis. Yes number 2. Me ratkoma unda kis geubnebi. So 3 in total. Gadasulia. Shemdeg turshi ashkara 3 kis. Shemdeg. Thank you very much and we will see you soon again. Gmadlobt sanam tavol minda erti ram davamato. Gmadlobt. Kompozitsia romeli chevasrule me tavad davtsere. Wow, musikas mistaferi. Sapshi tsinasar chatsari qualaferi. Am ikno da etqo me. Gadasarevi. Great news. Gmadlobt. Thank you. Didi madloba. Even more interesting. Dibatonie. Wow, that was cool. Gmadlobt. Thank you. Thank you so much. We can't wait to see you in the next level. Bednieri varom chamoval da isog nakhavt. All right, we'll see you again. Gmadlobt. Thank you for coming. Sasiamovna dres gisurvebt. Thank you. Ai khla trial.